მოსკოვში მოღვაწე ცნობილი ქართველი პლასტიკური ქირურგი ალექსანდრე ხელაშვილი დავით ტატიშვილის ახალ კლინიკაში 4 დღის განმავლობაში ოპერაციებს გააკეთებს. უკვე დაგეგმილია ცხვილის კორექციის ათობით ოპერაცია. დავით ტატიშვილის ახალი მრავალპროფილიანი კლინიკა სულ 2 თვეა რაც გაიხსნა. ცენტრის ერთ-ერთი პრიორიტეტია საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველი ექიმების მოწვევა და ქართულ პაციენტებთან მათი დაკავშირება. მაგრამ იმდენად არა, რომ თქვენ ძალიან დავით ტატიშვილის ახალი კლინიკა, იცით რომ გაიხსნა სულ რაღაც 2 თვეა და ჩვენს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველ ექიმებთან ურთიერთთანამშრომლობა. ბატონი ალექსანდრე ხელაშვილის ჩამობრძანებაც გახლავთ ამ მიმართულებით გადადგმული პირველი ნაბიჯი, რაც აძლევს ქართულ მოსახლეობას იმის საშუალებას, რომ ისარგებლონ ასეთი მაღალი დონის სპეციალისტების მომსახურებით ჩვენს კლინიკაში. როგორც ლაბორატორიული გამოკვლევები, ასე რენტგენოლოგიური, ელექტროკარდიოგრამა, ნუ პრაქტიკულად ჯანმრთელი ადამიანი უნდა იყოს, როცა მიდის კოსმეტიკურ ოპერაციაზე. ყველა გამოკვლევები, რომელიც ამისას საჭიროა, ტარდება წინასწარ რამდენიმე დღით, ერთი კვირით ადრე, რომ თუ რამე ცვლილებაა, რომ ვიცოდეთ ჩვენ და გავფრთხილდეთ ჩვენს და პაციენტებს.